მოგესალმებით, გამარჯობათ. მე ვარ საგზაო პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი რობერტ იანტბელიძე. 52 წლის პედაგოგიური სტაჟით. ადრე ვმუშაობდი საშუალო სკოლებში სასწავლო ნაწილად. ეხლა ვეწევი პედაგოგიურ მოღვაწეობას და ვასწავლი კანონს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების შესახებ. ვასწავლი მე ჩემი წიგნებით. ვარ 6 წიგნის ავტორი. ვასწავლი ჩემი წიგნებით ყოველგვარი დაზეპირების გარეშე, სიტუაციურად 10, 12, 15 გაკვეთილის ჩატარებით. გააჩნია ვის როგორ აქვს გონებრივი შესაძლებლობა მოწყობილი. ვასწავლი ნატახტარში პირადად. ჩემთან ჩამოდიან დასავლეთ საქართველოდანაც, აღმოსავლეთ საქართველოდანაც გაწვალებული მოსწავლეები, რომლებსაც იქ ატყუებდნენ რაღაც ზეპირად პირდებოდნენ, რომ ტესტებით უნდა ესწავლებინათ. ჩამოდიან და წარმატებით აბარებენ თეორიას. მე ვასწავლი აგრეთვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ონლაინ სწავლება მაქვს მსოფლიოს 9 ქვეყანაში. ისე რომ თეორიაში ჩაბარების გარანტია 100%-იანია. ჩემი ტელეფონებია 577 775 660 0. რობერტ იანტბელიძე, თქვენს დროსა და სივრცეში ვარ ყოველთვის მზად მოგემსახუროთ კვალიფიციურ დონეზე. წარმატებებს.